გზებს რატომ კეტავენო? შეთანხმებულია პროტესტის ეს ფორმა. არავინ არ ფიქრობს რა უნდა მოხდეს ალტერნატივა და არც არსად განიხილება, თორე შეიძლება გზების გადაკეტვა არის სწორი, აი მაგისტრალის გადაკეტვა შეიძლება ყველაზე მაგარი გზა, მაგრამ ეს ხო უნდა დაასკვნა მასმე რაც ალტერნატივები განიხილე. მე მაგათად ეს გიგმა წამოიგინა ცოტა ბუროტი ამბავი რა, ბიზნესის და მორიგჯერ ნარჩი წააგო და ეხლა რა უნდა გავაკეთო და ეხლა მოდიო ისა ამოვაცვალოთ ოპოზიციონერებს ფული, აი როგორ გავაკეთოთ რა ეს ამას როგორ გავაკეთებო რა და აი მაგალითად ჯარიმები გავზარდოთ გზის გადაკეტვაზეო, ამაზეო, დგომაზეო, ნიღაბზეო, ყველაფერი დავაჯარიმოთო რა. ნუ კაიო ბოლოს ხალხი შეეშინდებაო და ნუ მე შენ უთხარი ოპოზიციას რომ მოუწოდოს გააკეთოსო. ნუ კაი ორჯერ გააკეთე, სამჯერ დავაჯერე, მე ხო გაჭირდებია. მე უთხარი ხალხს რომ ფონდი შექმნასო, სადაც შეკრიბავე ფულს რომ გადავხდან ჯარიმებს. ხალხს ჯარიმები ახალი ინერვიულებენ ამის გამო და ხალხი კეთილი მიზნებით თავის ფულს ამ ფონდებში ჩარისხავსო. ბიუჯეტის დეფიციტს ავსებენ ხოცები ამ ჯარიმებს. უბრალოდ იცი როგორი ლოგიკური პროცესია, ანუ შეგნებოდა მიდიო ჯარიმებს ახლა რაღაც ავტორიტარულ რეჟიმი რომ რაღაცას დაგაჯარიმებს და დაგიჭერს ხო მოსაოდენია თუ ებრძვი. ანუ ხო გასაგებია და შენ ხომ და შეგნებულად მიდიოდი ამ რისკზე. ფორმა გიკვირდეს რომ ჯარება გამოგიწერეს ან დაგიჭერეს, ანუ თუ ამაზე მიდიხარ. ხო და რა აივნები ადამიანს კაცო შენ გააქვს რაღაც კონსტიტუციური უფლება რაღაცა კომპახის კონსტიტუციის იმედად რომ გაკავს ქუჩის გასაკეთად და მუსდისას ამართოს იმედად. და იმ მაქვია იმ კაცის პოლიციელის რაც ქვია რომ აუ წითელი ლოყა რო აქვს. ფუაროა? ხო იმის იმედად რა ქვია იმ კაცს. ვავა. ხო აღარც მახსოვს. ხო აი ხო ხდები რა ამბავია რა. ამაზეც არ არჩევენ უბრალოდ. და პოლიცია რომ მიდის და მიდის რომ გზიდან გადადითო და იმისთვის მიდის რომ მე ეს ხალხი დააჯარიმოს, რომ საბაბი იყოს რომ პოლიციამ გააფრთხილა რაღაც და მე უბრალოდ ვინც არ დაემორჩილა დააჯარიმო. და მე წერენ პოსტავენ პოლიცია უკან დაიხია მომიტინგებმა ისევ გადაკეტეს. კაცო პოლიცია არ საკმაებდა თქვენს შეჩერებას, რომ თქვენი დაჯარიმებას აპირებდა. მაშინ უნდა დაგეპოსტა რომ ჩვენ არ შეგვეშინდა ჯარიმები და მორიგჯერჯერ გავწირეთ საკუთარი თავი ჯარიმებს. ელემენტარული თუნდაც შექმედებაში სიმართლე ხონდა იყოს, შენ რო ისევი ხონდა გესმოდეს რა საკეთებ კაცო. შეიძლება სწორია კაცო, შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ თქვენ გეშინიათ 500 ჯარიმებს და ჩვენ არ გვეშინიათ მივდივართ. ბაზარი არის კაცო, შეიძლება თქვა რომ ყოჩახ დაგაფასო. იქეთ დაგეხმარო თუ რამეა, მაგრამ უბრალოდ თქვი რომ ჯერ ამას აკეთებ და ვინც ნახოთ რამდენი ადამიანი შეგნებულად ამაზე წამოვა.